Startup-ების თანადაფინანსების პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია თანადაფინანსების გრანტები სტარტაპებისთვის, რომელიც განკუთვნილია დამწყები 2 წლამდე კერძო მცირე საწარმოებისთვის. საგრანტო კონკურსისთვის განკუთვნილი მთლიანი ბიუჯეტი შეადგენს 2 მილიონ ლარს. მოთხოვნილი გრანტის მაქსიმალური ოდენობა არ უნდა აღემატებოდეს 100,000 ლარს. სტარტაპების თანადაფინანსების პროგრამა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო მსოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში ცხადდება. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ გამოაცხადა საგრანტო პროგრამა, ეს არის თანდაფინანსების გრანტები, რომელიც მიზნად ისახავს ადრეული ეტაპის დამწყები ბიზნესის დაფინანსებას, კერძოდ სტარტაპების. ამ პროგრამის მიზანია ინოვაციური პროდუქტების და სერვისების დაფინანსება და ამ გზით საქართველოში ინოვაციური საწარმოების წარმოქმნის ხელშეწყობა. პროგრამაში მონაწილეობა ასევე შეუძლიათ მიიღონ ფიზიკურმა პირებმა, ფიზიკურ პირთა ჯგუფმა, რომელთაც გააჩნიათ ინოვაციური იდეა. დღეს გორში, ისევე როგორც საქართველოს მასშტაბით, ჩავატარეთ პრეზენტაცია სწორედ ამ პროგრამის მთავარი კრიტერიუმების მისაწოდებლად საზოგადოებისთვის. ეს არის ძალიან საინტერესო პროგრამა, პროგრამა ტარდება მსოფლიო ბანკის ხელშეწყობით და ველით საკმაოდ დიდი რაოდენობით განაცხადებს. აი ესეთი შეხვედრები ძალიან კარგია, უფრო ხშირად კვირაში ერთხელ, თუნდაც ადგილობრივებისგან აუცილებელია თბილისი იყოს, უფრო მეტი ცნობაზობა იქნება, უფრო მეტი შესწავლა იქნება, უფრო მეტი დასაქმება იქნება და რაც ყველა დიდი გასაჭირია საქართველოში. ეს გრანტებს რაც შეეხება, ეს კიდე საუკეთესი გრანტები იქნება, ეს უფრო საკვირველია, ასჯერ და ასჯერ მეტად გაზდის როგორც ეკონომიკას, ისე სოფლის მეურნეობას ნებისმიერ რეგიონში. ხოდრას ესწრებოდნენ როგორც მეწარმეები, ასევე ის პირები, რომლებიც დაინტერესებულნი არიან აღნიშნული საკითხით. დამსწრე საზოგადოების თქმით, აღნიშნული სახის საინფორმაციო შეხვედრები ხშირად უნდა ტარდებოდეს შიდა ქართლის რეგიონში, რათა ადგილობრივებმა თავიანთი მცირე თუ დიდი ბიზნესის რეალიზება შეძლონ.